სიღატაკის ზღვარს მიღმა მყოფი მილიონრები 1402 ადამიანი, რომელიც სოციალურად დაუცველი სტატუსით 60 ლარიან დახმარებას იღებდა, მაგრამ ამავე დროს მისი ყოველწლიური საშემოსავლო ბრუნვა 50,000-დან მილიონ ლარზე მეტ შეადგენდა. ჯანდაცვის სამინისტრომ მონაცემები შეისწავლა და სკანდალური შედეგები დადო. არსებობს ვერსია, რომ გარკვეული პირები საკუთარ ქონებას სოციალურად დაუცველ ახლობლებზე აფორმებდნენ, რადგან კანონით ამ სტატუსის მქონე პირთა ქონება ყადაღას არ ექვემდებარება. მასალებს პროკურატურა შეისწავლის, მომავე ექსკლუზიურად ჩაწერა ინტერვიუ იმ პირთან, რომელიც ქუთაისის გარეუბანში საერთო საცხოვრებელში ცხოვრობს, სოციალურ დახმარებას ყოველთვიურად ელოდება, მაგრამ თან მილიონერია. შეხედან ამ ხედაბრუნვა გაზრდილი საცხოვრებელთან მოთხარ მე არაფერი უბრალოდ და ქუთაისელი მიხეილ ჩხეიძე ისინი მეწარმეა, ვინც იურიდიულად 1 მილიონიანი ბრუნვის მქონე საწარმოს ფლობს, ფაქტიურად კი სოციალურად დაუცველთა ბაზაშია და 60 ლარიან შემწეობას იღებს. მიხეილ ჩხეიძე ამბობს, რომ სიღარიბის ზღვარს მიღმა 5 წლის წინ სამსახური დაკარგა და ფინანსური დახმარება ერთ ნაცნობს თხოვა, რომელმაც ჩხეიძის თქმით გარიგება შესთავაზა. ჩხეიძე ინდ მეწარმედ დარეგისტრირდა, მისი ნაცნობი კი ჩხეიძის სახელით ფირმას ამუშავებდა და ყოველთვიურად 100 ლარს უხდიდა. ხო, რაღაცნაირად დახმარება დაიგე და მითხარ, რომ ერთი წლით თუ მეწარმეს სტატუსი არ იქონოდა, რაღაცნაირად დამეხმარებოდა. ან ფინანსურად ან ის 100 ლარს მაძლევდა საჩუქრის სახით თუ რაღაც არ ვიცი ახლა. და ჩუქებითაც მაძლევდა ხანახა იცოდა რომ გაჭირებული ოჯახი ვიყავი და პულისვილის მაჩუქა შაქარის მოამბე დღეს იმ პირსაც დაუკავშირდა, რომელიც მიხეილ ჩხეიძის სახელით წლების განმავლობაში სადისტრიბუციო საქმიანობას ეწეოდა და ყოველწლიურად 1 მილიონიან საწარმოს ამუშავებდა. ბიზნესმენმა სატელევიზიო კომენტარი არ ისურვა, თუმცა ჩხეიძის სახელით მოქმედება დაადასტურა. ხო, ეს ადამიანი ჩემი მეგობარია, ვიცნობ. ხო და რადგან ვიცნობდი და ახლობელი იყო, საქმე ჩემი იყო, უბრალოდ მისი სახელი გამოვიყენე და მას ვქენე, რა ქვია. ვიდეო მეწარმედ რეგისტრირებული და წლეულმა ბრუნვამ შეადგინა 226,571 ლარი. ქუთაისელი ეგრეთ წოდებული მილიონერის ისტორია ერთეული შემთხვევა არაა. სოციალურმა სააგენტომ უმწეოთა ბაზაში 1402 პირი აღმოაჩინა, რომელთა წლიური საშემოსავლო ბრუნვა 50,000-დან მილიონ ლარზე მეტს შეადგენს და შემოსავლების სამსახურის მონაცემთა ბაზაში ინდ მეწარმეებად ირიცხებიან. ინფორმაცია შემწეობის მიმღებმა პირებმა სოციალურ მუშაკებთან თავადაც დაადასტურეს. სავაჭრო ცენტრი როგორც ასეთი ჩემი არაფერი არ არის, უბრალოდ ჩემ სახელზე არის გაფორმებული. ჩემ ბიშვს. დაადასტურეს, რომ მართლა არის მაგაზე გაფორმებული ეს ინდივიდუალური საწარმოები და იციან მაგის სამსახურში იყვნენ. და არანაირი რაღაც პროტესტი რაღაც ეგეთი რაღაც არ გამოხატეთ, იმიტომ რომ იყვნენ თვითონ აწერდნენ ხელს დეკლარაციებზე. აღმოჩნდნენ ოჯახები, რომლებიც იღებდნენ საარსებო შემწეობასაც და ამავე დროს ეწეოდნენ ინდივიდუალურ სამეწარმეო საქმიანობასაც, რომელთა ბრუნვაც ზოგიერთ შემთხვევაში აღემატებოდა რამდენიმე ასეულ ათასს. იყო ერთი პირი, რომელსაც მილიონზე მეტი გააჩნდა ბრუნვა და ამავე პერიოდში 2012 წლის განმავლობაში ეს ოჯახები იღებდნენ სოციალურ დახმარებას. თითოეული პირი ყოველთვიურად შემწეობის სახით 60 ლარიან დახმარებას, მისი ოჯახის წევრი კი 48 ლარს იღებდა. სოციალური მომსახურების სააგენტოში აცხადებენ, რომ წლების განმავლობაში სახელმწიფოს ამ პირების დაფინანსება 4 მილიონი ლარი დაუჯდა. სააგენტოში არ გამორიცხავენ, რომ სოციალურად დაუცველების სახელშესაძლოა ფინანსური თაღლითები იყენებდნენ. შეიძლება ინტერესი იყო ეს, რომ საკანონმდებლო რაღაც ნიუანსები გამოიყენებია ვიღაცას და დაერეგისტრირებია ფირმას სოციალურად დაუცველი სახელზე. ამ დროს ჰქონდა იმის გარანტია, რომ მისი ქონება ამ ფირმის ქონება არ დაყარდებოდა, თუ რაღაც დარაშაულჩიადება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სააგენტოში ამბობენ, რომ მასალებით გამოძიება უნდა დაინტერესდეს. სავარაუდოდ საქმოსნები სოციალურად დაუცველის სახელს იყენებდნენ, რომ ფინანსური დარღვევების ან გაკოტრების შემთხვევაში მათი ქონების დაყადაღება არ მომხდარიყო. საახსრულებო კანონის თანახმად ყადაღას და იძულებით გადახდის წესს არ ექვემდებარება იმ პირთა ქონება, რომლებიც სოციალურად დაუცველთა კატეგორიას მიეკუთვნებიან. საგადასახადო კუთხით გადახდებინება არ შეიძლება მოხდეს იმ სოციალურად დაუცველი პირის ქონებიდან, რომლის ოჯახის სარეიტინგო ქულაც არის მთავრობის მიერ დადგენილ ზღვრულ ოდენობაზე ნაკლები. ეს ოდენობა გახლავთ 57,001. გამომდინარე აქედან შესაძლებელია დაინტერესდეს კონკრეტული პირი ამითი და დაუკავშიროს თავისი არაკანონიერი განზრახვები.
მასალები გამოძიებას უახლოეს დღეებში გადაეგზავნება სოციალური სააგენტოს სიაში ინდმეწარმეების მოხვედრის გამო პასუხისმგებლობა სააგენტოს ყოფილ ხელმძღვანელობას აკისრებს. უწყების ყოფილმა მესვეურებმა გამოძიების დაწყებამდე კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. 1402 პირს გამოძიების დასრულებამდე კი შემწეობა უკვე შეუჩერდა. არ არის გამორიცხული სისხლის სამართლებრივი დევნა, როგორც ინდმეწარმის სახელით მოქმედი საქმოსნების, ასევე სოციალური შემწეობის მიმღები პირების მიმართაც დაიწყოს.